დღეს მეგობრებო ვითამაშებთ Brawl Stars. El პრიმოთი. ნახეთ რა საყვარელი სკინია მეგობრებო, აი ეს სკინი როგორ არ უნდა გიყვარდეს, შეხედე. მე ძალიან მომწონს ეს სკინი. არ ვიცი, თქვენ რას ფიქრობთ, დაწერეთ კომენტარებში, მოგწონთ თუ არა, ან რომელი სკინი მოგწონთ. ვითამაშებ Brawl Balls და მოდი დავსტარტოთ, რაღა დაგვრჩენია, შევიდეთ. ნახოთ როგორი რენდომები გვეყოლება. თხოვნა მექნება ასევე მეგობრებო, რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, რადგან ეს ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს, რომ ჩავწერო სხვადასხვა ახალ-ახალი ვიდეოები. დავიწყოთ, ესე იგი, კროუ ყავს, ფენგი, ოპ, ოპ, აი არა უშავს, აიღე ჯიგარ, წაიღეთო, გაიტანე გოლი. არა უშავს, ეს ბიძამ შეაგდო პირველივე გოლი, ნუ ეხა, ნუ სასწაული ვარ რა. მეგობრებო, თქვენ რას ფიქრობთ? საერთოდ ზოგადად Brawl Stars-ზე, ვინც თამაშობთ, ვინც უფრო სწორედ ხშირად თამაშობთ, რომელი ბრაულერია თქვენი ფავორიტი? რა ვიცი, მე ბევრი ბრაულერი მყავდა ფეივორიტად, სიმართლე გითხრათ, ადრე ბარლი მევასებოდა, სპრაუტიც მაგრად მევასებოდა. ხო და თქვენი ფეივორიტ ბრაულერი რომელია დაწერეთ კომენტარებში და ვნახოთ, იქნება მაგაზეც გადავიღო მომდევნოში ვიდეო. აბა დავცხოთ. ოპ, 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 მოდი აქ, სად მიდიხარ? ო, ეს რა ხდება მეგობრებო? ვაიმე, Wi-Fi რა შვება? Wi-Fi-მ გამიჭედა და გოლიც გავუშვი. არა უშავს. ეხა ეგ უკვე ეხა ეს რა, აუ, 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 აუ. გადი რა, ვეღარ გავიდა ეს რაღაც კორდელიუსი არის თუ რაიუსი არის რა, იმენა ვერაფრით ვერ შევძელი, რომ გაჯეტი რაღა იყო და სუპერი გამომეყენებინა და რა ხდება, ვერ გავიგე რა. როდის მოშორდება ეს რაღაცა სისულელე რაღაცეები, რომ წესიერად შევძლო თამაში. აი რაღაცა სისულელეები ვარდება რა, მაგრად არ მევასება, არ დამევასა ეს რაღაცეები და თქვენ როგორ მოგეწონათ მეგობრებო? მე რა არის, რა ნახე რა, სისულელეა ჩვეულებრივი, ეს ივენთი მაგრად არ მომეწონა. აი ხა გაიტანს ეს, გაიტანს და ეგაა რა, არა, ძალიან საშინელი რენდომი შემხვდა, საშინელი მეგობრებო, არა უშავს დავსტარტოთ კიდევ ერთხელ ვნახოთ რა იქნება რა. რენდომები, აი რენდომები არის ჩემი დიდი სისუსტე რა, ძალიან არ მიყვარს რენდომებში თამაში. იმიტომ რომ არ იცი ვინ და როგორი შეგხვდება რა. უმეტესწილად ძალიან ბავშვებიც თამაშობენ და რაღაც სისულელეებს აკეთებენ ხოლმე, ძალიან იზიზე უშვებენ ხოლმე ბურთებს, ხო და ამან ხო გაბურღა ტვინი და მიიღე ბიჭო. აბა რა, მაინც ჩემი ანაწერა გახდა ბოლოს. რიკო კრედიტი. დავცხოთ, ნახოთ. მოდით ბიჭო, მიდი ფრენკ, გოლს თუ გაიტან, ნაყინი უნდა გიყიდო. ყოჩაღ, გაიტანა თო. ახ, ელ პრიმო ცოტა ახლო მანძილებში სათამაშო ბრაულერია, ყველამ კარგად იცით. მაგრამ ცუდი არ არის, ახლოდანაც სასწაულებს ახდენს და ხანდახან შორს თუ კარგად დაუცენტრებ და კარგად გადაუხტები სუპერით, ვაფშე კამფეტი არის რა. ერთი წავაგე, ორი მოვიგე და ვნახოთ აბა. ესე იგი ფრენკი, დაინამაიკი და მგონი სქვიკი იყო, თუ სწორად დავინახე, კი ბატონო. სწორად დამინახავს. ფრენკი კი არა, ეს სურჯი ყოფილა, ღადაობ. შენ ბიჭო მოდი აქ, რა ხდება ტო? აუ, სხვა რაღაც მეგონა და ვაფშე სხვა რაღაც მოხდა. ძალიან ცუდი რაღაც გავაკეთე მეგობრებო. მოდით აქ ბიჭო,. სქვიკ, გადმომიგდე ბურთი ძმა, მე უნდა გავიტანო, ხო? ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ. აუ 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 პ პ პ პ მოკვდა, მოკვდა, მოკვდა. ვეღარ მოვასწარი სუპერი რა. არა უშავს, არა უშავს. შანსები არის მეგობრებო, ხო იცით რომ შემოვატრიალო ეს თამაში. ძალიან ძალიან გვასხედან და ესე არ მომწონს. აქ ჩავკემპერდე ცოტა. ბიძა თქვენი ეხლა გოლს გაიტანს. არა, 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 არა. გამარტყა, მაგრამ ვერ მომკლა, კარგია. კარგია. მოდი აქ ბიჭო. თქვენ ბიჭო ვის ეჯახებით? გადმომიგდე, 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 გადმომიგდე. გადმოაგდე რა, გადმოაგდე რა, ნუ გძინავს რა. რეებს აკეთებენ, აი ხო ხედავთ რა გააკეთა, აი ხა პასი რომ მოეცა ხო გატანილი გოლი იყო. ბოლოს მაინც თვითონ შეაგდო, მაგრამ ესე არ ითამაშოთ არავინ მეგობრებო, ეცადეთ რომ გუნდურად შესცხოთ ხოლმე რა, დაეხმარეთ ერთმანეთს, პასი მიეცით, მართლა ის ხო არაა ჩემპიონთა ლიგა ხო არაა რა. დაეხმარეთ ერთმანეთს, პასი მიეცით, არ წააგებინოთ, გოლები გაიტანოთ და აბა რა, კარგი ხარ, კარგი ხარ. დავაი, დავაი, უნდა მოვიგოთ. 30 წამი დარჩა დამთავრებამდე. და სავარაუდოდ მოვიგებთ ეხლა რაღაც სასწაულები თუ არ მოხდა აქ და ჩემიანები თუ სულ არ გამოშტერდნენ, ალბათ მოვიგებთ. აუ, სურჯმა ხო გაბურღატვინი ბიჭო, წადი აქედან რა, მოშორდი. გადმოაგდე ძმა. დავაი ძმა. მიპასე, მიპასე. ვაი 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 ოპ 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 გადავაგდოთ. კარგია. კარგია და მოვიგეთ მეგობრებო, მოვიგეთ იზიზე. თავიდან კი ცოტა გაგვიჭირდა, მაგრამ არა უშავს, ბიძა თქვენი საქმეშია. კიდევ ერთხელ play again. ვნახოთ მეოთხე და სამართალი. მეოთხეც თუ მოვიგე, ესე იგი ელ პრიმო არის დაუმარცხებელი ბრაულერი რა. ხო და ძალიან გთხოვთ მეგობრებო, ასევე ხო რა უნდა მეთქვა. დამიწერეთ კომენტარებში რა ტიპის სახის ვიდეოები გინდათ. რომელი ბრაულერით გინდათ, რომ მეც რა თქმა უნდა მასალაც მქონდეს და ცოტა თქვენც რომ წაგახალისოთ, რომ თქვენი სურვილები შევასრულოთ. გაიტანა ამასობაში ჩემიანმა. კარგი ბიჭი ხარ. ეხა შენ მოხვალ აქ და დაგერხევა ბიჭო, გადი იქეთ. აბა რა, გადი იქეთ. მოშორდი აქედან. დავაი, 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 დავაი. ოპ, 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 ოპ. ოპ, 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 არა, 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 ცუდი სუპერი იყო, სად გადავხტი? არა უშავს, არა უშავს. Hypercharge-ი ჩატენილია თუ დატენილია. ეხა ისიც ძმაო, ამ Wi-Fi-ს რაღა უნდა ვერ დავამუღამე რა. ეხა მართლა ბიჭო, ხო არ გადამაკეტინებთ ბიჭო და ესე ჩაგახტები და შეგჭამ აქ შენი რაღაცა ხმლიანად ბიჭო. აზრზე მოდით აქ ვის ეჯახებით. აბა რა, კარგი ხარ. აი მეგობრებო, თქვენ თვითონ ხომ ხედავთ რა ძლიერი პიროვნებაც ვარ, აი სასწაული ვარ რა. ეს 1000 რის? ანუ ეს მეგა რაღაც ქვესტი იქნებოდა, ის დავხურე. ამ მოგების ნოტაზე დაგემშვიდობებით ჩემო მეგობრებო, იმედი მაქვს რომ ისიამოვნეთ ვიდეოთი და მართლა არ დაგავიწყდეთ კომენტარებში დამიწერეთ, რომელ იმეებში გინდათ, რა ქვია, რა ჯანდაბა ქვია ბიჭო. აი ამ Brawl Ball-ი, Gem Grab-ი, Heist-ი, Knockout-ი, რა ვიცი რა, რომელ მოუდში გინდათ რომ იყოს მომდევნო ვიდეო და რომელი ბრაულერით. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბა თქვენი იცით დროებით.